ამ სერიაში ძალიან საინტერესო რამ ხდება, ოკეანის მოქცევა იწყება და დაკარგულები იწყებენ ნივთების გადატანას ფიუზელაჟის ჩაძირვის საფრთხის გამო. ასეთი სცენარის მიზეზი იცით რა იყო? ჰავაიში, სადაც სერიალს იღებდნენ, ოაჰუს ჩრდილოეთ სანაპიროზე სეზონური მოქცევა იწყებოდა თურმე, რის გამოც ადგილს, სადაც ბანაკს იღებდნენ, რეალური დატბორვის საფრთხე დაემუქრა, რითაც ფიუზელაჟი მართლა ჩაეძირებოდა და ეკოლოგიურ კატასტროფას გამოიწვევდა, ამიტომ სცენარისტებმა გადარჩენილებს ბანაკის სხვა ადგილას გადატანის სიუჟეტური მიზეზი მოუძებნეს. ასე თუ გაგრძელდა რამდენიმე დღეში, კორპუსი წყალში აღმოჩნდება. საღამომდე მთელი ნივთები სანაპიროდან უნდა გავიტანოთ. ამ სერიაში არის განმეორებადი თემები. სეიფის ყუთი 815 ნომრით არის დანომრილი. 815-ს გასაღები მჭირდება, რაც შეიძლება სწრაფად. ვინ ხართ? ყუთის გასაღები. როდესაც შენონი ბუნს ეკითხება სად დადის ბოლო 4 დღეა, ის ადრე მიდის და გვიან ბრუნდება. შენონი ახსენებს, რომ რუსო კუნძულზე 16 წელია იმყოფება. სად იყავი? რა დაკითხვა მომიწვა? უკანასკნელი 4 დღის მანძილზე შენ და ლოკი დილით სადღაც მიდიხართ და ღამე ბრუნდებით. დღეში რას აკეთებთ?